ბიზნეს რუკა. გადაცემა, სადაც ისტორია და სტრატეგია ერთმანეთს ხვდება. ამბობენ, რომ ბიზნესი მდუღარე ქვავს გავს, სადაც თანაბარი შესაძლებლობები აქვს ყველას, მთავარია სწორი უნარები და ლიდერული თვისებები. ნამდვილი ლიდერობა კაბინეტში არ იბადება. ამიტომ ჩემს გუნდთან ერთად ვიწყებ ახალ ექსპედიციურ გადაცემას. ეს არის სამი სამყაროს კინემატოგრაფიული სინთეზი. თქვენი საქმე. ბიზნეს პროცესი იქ, სადაც ნამდვილი საქმე იბადება. ადგილის ისტორია. მეხსიერება, სადაც გადაწყვეტილებები საუკუნეებს უძლებს. 360 გრადუსიანი ხედვა. გადარჩენის სტრატეგია ველურ ბუნებაში. ჩვენ არ მოვალთ სტანდარტული კითხვებით. ჩვენი ექსპედიცია ღიაა მათთვის, ვინც იზიარებს ამ ხედვას. ვისაც სურს გახდეს ჩვენი გრძელვადიანი პროექტის თანამგზავრი. ჩვენ არ გთავაზობთ უბრალოდ რეკლამას. არ გთავაზობთ, რომ თქვენი ბიზნეს ლოგო განთავსებული იყოს ეკრანზე. ჩვენ გთავაზობთ რეალურ პარტნიორობას. სადაზღვევო სექტორი, სააფთიაქო ქსელები, სუპერმარკეტები, პურფუნთუშეული, ავტობენზინგასამართი სადგურები. ჩვენთვის მნიშვნელოვანია ხარისხი ჩვენ გვჭირდება ერთმანეთი. ჩვენ არ ვქმნით უბრალოდ ეთერს. გადაცემა ბიზნეს რუკა, პარტნიორი, რომელიც თქვენ გჭირდებათ. მარშრუტი დაგეკმილია. პირველი ეპიზოდი მალე. შევხვდებით გზაში. ბიზნეს რუკის გუნდთან ერთად დღეს პირველ მარშრუტზე გავდივართ. შემდეგი მარშრუტი დაიგეგმება შენთან ერთად. წავედით. იდეის შემდგომი ეტაპი არის დაგეგმვა. დაგეგმვის შემდეგ სათანადო მომზადება და მარშრუტზე გასვლა. ჩვენ ახლა თან გვაქვს უსაფრთხოებისთვის ძალიან საჭირო რაციები, რომ გუნდი არ გაიშალოს და არ დავკარგოთ კომუნიკაცია ერთმანეთში. გვაქვს საჭირო ყველა საკომუნიკაციო და გზაში საჭირო მასალა და წყალიც. რა თქმა უნდა, წყლის გარეშე არ უნდა დაგეგმო არც ერთი მოგზაურობა. ეს იგივეა, რომ ლოგისტიკაში შენ არ გაითვალისწინო საჭირო მასალები, იგივეა, რომ მოგზაურობა დაგეგმო წყლის გარეშე. თუმცა აქ შეიძლება ყოფილიყო შენი წყალი. დაგვიკავშირდი. ნიჩაბი იმისთვის, რომ გზა შეიძლება რთული იყოს და დაგვჭირდეს დახმარება და წავედით. არის ხოლმე სიტუაციები, როცა გზაზე გვხდება წინაღობა. ან უნდა შემოუარო, ან უნდა მოაშორო. თუ გინდა რომ შენი გზა იყოს ყოველთვის სწორად სავალი, უნდა მოაშორო. ერთხელ და სამუდამოდ მოაშორო, რომ არც შენ და შემდგომში არც სხვას არა აქვს მნიშვნელობა ტურს გეგმავ თუ ბიზნესში ხარ, ხელი არ შეუშალოს. ეხლა მოვაშოროთ ეს ხე, იმიტომ რომ აქ ხალხი დადის. ხო და იქ რამე იქნება. ნახე. ზღვა ძველი კი არა. ეხლა ამ ორი კვირის ნახე რა ფენას იყენებენ და რამე არის. არაფერია. ამ ხმაურზე აქ რაღაც შეიძლება. არა. ვარგებით და წავედი. კატა. კატა? კატა რა უნდა გიხარ? რა? ხო სხვაზე კი არ გელოდი, ტყის კატაზე გელოდი. არიან? კი. აი მეორე კატა, ნახე საიდან. დიდები არის.. წმინდა გიორგის სალოცავი. მთაში ერთ-ერთი მათგანი, რომელთანაც ბრძოლის წინ ლოცულობდნენ. წმინდა გიორგი მეომართა მფარველია და ტყუილად არ არის ჩვენი მფარველი. ჩვენ სხვანაირად ამ მიწას ვერ შევინარჩუნებდით, რომ არა გარდაუვალი ომის სურვილი არის თუ მზაობა არა აქვს მნიშვნელობა, მაგრამ ის რომ სხვანაირად არ გამოგვდიოდა. დღემდე მოვედით იმით, რომ ყოველთვის ომსა და სირცხვილს შორის არ ვირჩევდით ამ მეორეს. ყოველთვის ვირჩევდით ომს, იმიტომ რომ გარდაუვალი იყო ეს. მე არ ვამბობ, რომ ომი მინდა. უბრალოდ ის, რომ თუ გინდა მშვიდობა, ამისთვის მზად უნდა იყო და ფასიც გადაიხადო. ეხლა აქ 300 არაგველს არ გამოუვლია, მაგრამ შეიძლება ამ ხეობელებიც იყვნენ მათში. 300 ზოგადად პირობითი არის. ზოგადად შეიძლება 700-ნი იყვნენ. შეიძლება 500 იყვნენ. 300 დაიძრა იქიდან, შეჯარდა 300, მაგრამ ბოლოს კრწანისის ველამდე რამდენი მივიდა არავინ იცის. პირობითია 300. აქ რომ მოდივარ ხოლმე ის ლექსი მახსენდება. ჰეი, საით მიდის მდუმარე ლაშქარი? სისხლიან აბჯარში მჯდარი. არაგვის ტოტივი დამჩვრალი, ფეხქალამნიანთა ჯარი. ბატონი არ ყავდათ ერთგულებს მეფეთა და ლაშქარს მედროშედ ვინ უდგას თავში? სამასნი არიან და სამას ლეგენდას შავი ანგელოზი მიუძღვით ცაში. მამულო, ეგებიც საფლავშიც ფხიზლობდნენ. ლომისის, ლაშარის, გუდანის ყმები, შეგუებულები მარადისობას, როგორც ქარქაშებს ხმლები. მაგაცი არის დაწერილი. და მათი ქვეყანა უბრალოდ ისე არ უნდა გადაშენდეს. არ გადავშენდებით. ეს აღდგენილია, შეხედეთ, ცემენტით არის, ახალი აღდგენილია და ბეტონი არის აქ. ოთხსართულიანი აღადგინეს, ეს დანგრეული კოშკი იყო. კიბე რომ მოვიტანოთ აქ, შეგვიძლია უსაფრთხოდ ავიდეთ, ისე არ უნდა გავრისკოთ. ერთი ესეთივე დარბაზია და ამის შემდეგ არის უკვე ზევით. იქ კაი ღია სივრცეში ასასვლელი. კიბიანი კაი მაგარი მყარი იქ. საფეხურები გაინაწილე რა. საფეხურები გაინაწილე. ერთ საფეხურზე ორივე ფეხი არ დაადგა. გაიგე? მიდე ნიკა. არ ვიცი რა, გინდა და. წარმოიდგინე, ეს მთიდან წამოსულ ყველა მტერს აკავებდა, ერთ-ერთი ბოლო ბასტიონი იყო. შედი? ნახე რა პრობლემა გვაქვს ჩვენ სინამდვილეში. მე რომ აი აქ რამე მოვინდომო და გავაკეთო, გავაუმჯობესო თუნდაც, ეს დარღვევაა. იმიტომ რომ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლია. ხელს ვერ მოვკიდებ. ვიდეოებში ძალიან ხშირად მიკომენტარებენ ხოლმე, რომ მიდი თუ მაგარი ხარ შენ გააკეთე. ძალიან ხშირად მეუბნებიან ხოლმე ამას, რომ შენ რატო არ აკეთებ, ჩვენ რო გვეუბნები. ხელს ვერ მოვკიდებ, იმიტომ რომ კანონი იცავს ამას. გაუბედურებას იცავს კანონი. ზუსტად იმას, რომ უმოქმედობას იცავს კანონი. აი ამითი ვზარალდებით ყველა. ბიზნეს რუკის გარდა ჩასვლა ტურისტულ რუკაში. რამდენი იაპონელი შეგიძლია აქ მოიყვანო, რომ მიგყავს ვთქვათ სიღნაღში, ხო? ან მიგყავს ჟინვალის სანახავად და იქით ანანურის სანახავად აქაც გამოატარებს, მშვენიერი გზებია თიანეთზე, მაგრამ მოუვლელია აქაურობა. მოუვლელია, კიბე არაა ელემენტარულად გაკეთებული. წმინდა გიორგის საყდარი რადგან დანგრეულია, აქ შემოაბრძანეს ხატები. აჰა. ნიკა ის სხვა რა არის, ხო არ იცი, მოდი რამ ძალიან ის ხო არ ვიცი, მაგრამ გოლგოთას ხო არ განასახიერებს არა. ამას ორნაირად ეძახიან, ზოგი ქორშევარდენს ეძახის, ზოგი გორშევარდენს. გორშევარდენი იყოს. ადვილად მოსასვლელი ადგილია. არ დასავიწყებელი ადგილია. ეს ძველი ქართული. აღდგა და აშენდა ხსენებად წარსულისა და სვეტად ნათლისა მომავლისა საქართველოსი. მეათე საუკუნეში, მეთერთმეტე საუკუნეში აქ იყო, ეს იყო როგორც საჯილდაო ქვა, გარდამავალი ხელიდან ხელში. კახეთის სამეფო და დანარჩენი საქართველო და შემდეგ უკვე ლეკები. ყველაზე დიდი დარტყმა აქაურობას მიაყენა მთიდან მოსულმა ლეკებმა. ამას ჩარაზავდნენ მეციხოვნეები და იგერიებდნენ ახლა კედლები, ეს აღდგენილია, არ ვიცით რა სიგანე იყო რეალურად და როგორი ნაშენი იყო, მაგრამ სათოფურები შეიძლება გვიან დამატებული იყოს. ეს არის ზევიდან იმის, რა ქვია, კუპრის ჩამოსასხმელი, რაღაცა მდუღარის გადმოსასხმელი. ხო არ ვიცი კარს. რკინის კარი ექნებოდა და შიგნიდან ლოდე, რკინის კარი ექნებოდა ამას. ეხლა აქ ვერ გაიგებ, ამას ვერ გაიგებ, აქ რა კარი. რკინის კარი გაუძლევდა ლეკებს და ორმაგს აკეთებდნენ შიგნიდან მუხით. ძალიან დიდი, ხო? ხო, შიგნიდან ხით და ორი ფირფიტა. კი. ხო, კაი იდეა, მოიცა. ეს იყო კარი. პერფექტო. აქ იმიტომ ვართ ჩვენ, რომ ერთმანეთს შევადაროთ მარადიული ღირებულებები და ბრენდი. ნახე, ჩვენ მოვდიოდით ერწოს ხეივანი გამოვიარეთ და მხოლოდ აი ამ კოშკს ვხედავდით. ასევე არის ბიზნესშიც, რომ შეიძლება რომელიმე ბიზნესს ქონდეს ერთი კონკრეტული წარმატებული პროდუქტი, რომელიც ასე თუ ისე ბევრმა იცის, მაგრამ ამ პროექტს მიღმა და უკან რომელიც არ ჩანს, მთელი ლოგისტიკური ქსელია. მასთან დაკავშირებული ძალიან ბევრი სამსახური და უწყება არის. ეს ყველაფერი ჩვენ ისე უნდა ვაჩვენოთ, რომ მომხმარებელს გაუჩნდეს სურვილი ნახოს ჩვენი გორშევარდენიც და გაეცნოს ბიზნესიც. იცი რა არის? აქ კლდე არ არის როგორც ასეთი, მაგრამ აი ეს კლდის ქვა არის. ესეც რომელიღაც შენობის არის. საყრდენი იქნებოდა. კი, ნახე, ჩვენ უყურებთ ერთეულ შენობას, რომელიც აღდგენილი არის 40-45 წლის წინ. მაგრამ ჩვენ ვერ აღვიქვამთ, მაგრამ უნდა აღვიქვათ, ვერ ვხედავთ მის გარშემო არსებულ ინფრასტრუქტურას, რომელიც იყო. ასეა ყველა ციხესიმაგრე. თვითმყოფადი არც ერთი არ ყოფილა და ვერ იარსებებდა, საუკუნეებს ვერ გაუძლებდა. ამიტომ ნახე, აი, ნახე როგორ არის კალისებურად. ჯერ კიდევ როდის 7, 8, 10 საუკუნის წინ ხალხმა როგორი ნიჩბებით ხელით თხარა აქაურობა, რომ მოეწყოთ აქ სადგომები. დამხმარე ნაგებობები, რომელიც გააძლიერებდა და გაამაგრებდა ციხეს. როგორც მინიმუმ სათარეშოდ წამოსულ მტერს შეაკავებდა და დედაქალაქამდე თუ სოფლებამდე არ გაუშვებდა. ძალიან მადლიანი ადგილია. მართლა მადლიანი ადგილია, ნახეთ როგორი კედლებია. ეს აღდგენილი ხო არ არის წმინდა გიორგის სალოცავი, ეს ხო როგორც აშენდა ისეთივე არის. ახლა კი მინდა მივმართო ბიზნესს. ეს არ არის უბრალოდ სარეკლამო გადაცემა. ეს არის გადაცემა, რომელიც პირდაპირ გააცნობს შენს ბიზნესს მომხმარებელს. არ აქვს მნიშვნელობა შენ გუშინ დაიწყე თუ შემდგარი ბრენდი ხარ. ყველას სჭირდება დახმარება და აი ამ გზაზე, აი ამ რთულ შენს გავლილ ბილიკს ჩვენს მომხმარებელს გავაცნობთ ერთად. შემდეგი გასვლა დავგეგმოთ ერთად და ერთად გავიაროთ გზა შენი ოფისიდან ციხესიმაგრემდე.